ესე იგი, ახლა ვღერივართ ორხმიან სიმღერას. ორხმიან სიმღერა როგორია? ქმელია ერთი, დანარჩენი არიან ბანები, ოხი ხმები. ქმელი ამბობს სიტყვებს, ბანები ვაო ას. ვიცი ჩვენ ეს სიმღერა. ყველამ ვიცით ქმელი, ყველამ ვიცით ბანი. წეღან მიმღერათ ერთხმიანი სიმღერა. იქაც ყველა ამბობდა შეკითხოს, ყველა ამბობდა პასუხს. ყველამ უნდა ვისწავლოთ ყველაფერი. თუ ასეა, ყველამ უნდა ვიცოდეთ ყველა ხმა. აუცილებელია ეს. ყველა ხმა უნდა ვიცოდეთ ყველა. ახლა მარიამა იმღეროს მთქმელი. და როგორი სიმღერა მთქმელი ამბობს და გადააწოდებს სიმღერას ბანს. ბანი უნდა ვიმღეროთ ცალ-ცალკე ახლა. ერთად არ ვიმღეროთ. ცალ-ცალკე რომ ვიმღეროთ უფრო გავგიმტკიცდება სმენაც, ხმასაც უფრო ხმის დამორჩილებასაც ვისწავლით და კონტროლს ასე. ვისაც დაარტყამს სტაჟს, ის ეტყვის ბანს. მარიამზეა დამოკიდებული სიმღერას ვის გადააწოდებს. გავაკეთოთ ეგრე, ესე იგი. დაარტყა მე სტაჟს. ეს ყველა ამას ყველა ვაკეთებთ. და ვისაც გამოგიწოდეთ მარიამი, მიარტყამ სტაჟს და იტყვი ბანს. ხო გავიგეთ? ძიო, ყველაფერი გასაგებია. აბა დავიწყოთ. შემოვდა ხოცა ხუმარო ნანინა. ვაო! გუნჩა თრობილი ნუხარო ნანინა. ვაო! დელი ვაო დელი ვაო დელა ნანინა. ვაო! დელი ვაო დელი ვაო დელა ნანინა. ვაო! კარგია, მშვენიერია. ამას მე ყველა მივიღეთ. ახლა მეორე თამაში გავაკეთოთ კიდე. ავდგეთ და სკამები შემოვატრიალოთ პირიქით. ოღონდ ამდენი სკამი აღარ გვინდა. ესე იგი, დაგჭირდება ორით ნაკლები. ამ სკამებს წავიღებ. ესე იგი, ახლა რას ვაკეთებთ? ახლა ერთი იქნება დედა, ანუ მთქმელი, ვინც სიტყვებს იტყვის. დანარჩენები იქნებიან ბანები. ყველამ ერთად მივიღეთ ბანებს. ეხლა რა ხდება? ცოტა მოშორებით დადგება ეს თქმელი, ვინც იქნება დედა, ასე ვთქვათ. დანარჩენები რითმში ვივლით და თან მიმღერებთ. ხო იტყვის თქმელი? შემოუძახოთ სახუმარო ნანინა. ო, ა ჩვენ ვღერივართ მას. ო, ა ხო გამიგე? სიმშვიდი არ დაკარგოთ სიარულშიც. ცოტა ხტუნაობს სხეული, მაგრამ ეცადეთ რომ არ დაგარგოთ სიმშვიდე და ბგერი ხმამაც არ იხტუნაოს და არ გაგიქცეს ბგერა. უნდა მივეჩიოთ სიარულში სიმღერასაც. აი ფერხულით ხომ ვერივართ? იქ ხო ვართ მიჩეული რომ ვაკონტროლოთ ჩვენი ხმა და ახაც უნდა ვაკონტროლოთ. შეიძლება ცეკვაც მოგვიწვიოს სიმღერას თამაში და გართობაში. ვინც იტყვის დედა ვინც იქნება, ის ტაში უნდა უკრას იმან. როცა უნდა მაშინ გააჩერებს დედა სიმღერას, ოპ. ამ დროს ვინც მოასწრებს სკამზე დაჯდომას, ერთი სკამით ნაკლებია. ერთი ბავშვი დარჩება ფეხზე, ის წააგებს. მერე ის გახდება დედა. ხო გამიგეთ? ოღონდ ძალიან ახლოს ნუივით ამასთან, ასე ძალიან ახლოს არის, ჩაულებრივათი არის. კარგი, მოდი ანა მარია იყოს დედა. მოდი. აი, ცოტა მოშორდით ერთმანეთს, გამოიწიაქეთ. თანაბრად იყავით. მოდი გაიგონონ შენი ხმა, ტაშიც უნდა დაუკრა. მიდი აბა. შემოვძახოთ სახუმარო ნანინა. ბარბარე. კარგი, ახლა ბარბარე იქნება. აი, ადექ დაბა.
ადექტ. ადექტ. აბა შენ, შენ ხარ დედიკო, წავიდა. შენ მოძახო ცახუმარო ნანინა. ვაო! ჩაგვაბინენო ხარო ნანინა. ვაო! რეალი არ უნდა. რომელია გამარჯვებული? აბა ნინო. დაიბადე. ცოტა მოკლედ უნდა იმღერო.